ნაციონალური მოძრაობა აჭარაში გონიოს ხიდის რეაბილიტაციის გაჭიანურებას აპროტესტებს და ხელისუფლებას მოუწოდებს კომპანია ზიმოს ვალდებულებების შესრულება მოსთხოვოს ან ხელშეკრულება გაუუქმოს. ნავდარ დუმბაძე აცხადებს, რომ ხიდზე სამუშაოები მესამე წელია მიმდინარეობს და უცნობია როდის დასრულდება. ხელისუფლებასთან ერთად დუმბაძე კომპანია ზიმოსაც მოუწოდებს და ურჩევს, რომ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის კარმიდამოში ხეების გადატანით მოიქნებიან დაკავებულები და აღებული ვალდებულებებით შეასრულონ. კომპანია ზიმოს დირექტორი აცხადებს, რომ სამუშაოების დასასრულებლად კიდევ რამდენიმე თვე აქვს. ობიექტის ჩაბარების ვადაკი მხოლოდ ერთხელ დითოვლობის გამო გადაავადეს. სამწუხარო რეალობაში გვიწევს ცხოვრება, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ დაახლოებით მესამე წელია მიმდინარეობს ამ ხიდის რეაბილიტაცია, იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული ფირმა, რომელმაც მოიგო ტენდერი, დაკავებულია ბიზნეს ხეების გადატანით და როდესაც კარგი ამინდებია და ამინდი აძლევს შესაძლებლობას, ის მუშაობს ხეების გადატანაზე. მე მოუწოდებ ხელისუფლებას და მოუწოდებ საქართველოს საგზაო დეპარტამენტს, რომ კიდევ ერთხელ რომ მოხდეს ამ შეპესესთან ხელშეკრულების გაუქმება. ეს კომპლექსური ისა რეაბილიტაცია ხიდის, რაც ითვალისწინებს, პირველი ეტაპი იყო ჩვენ ბურჯები გავამაგრეთ, ანუ საძირკველი ხიდის, რაზეც ხიდია მთლიანად დაყრდნობილი. მეორე ეტაპი იყო შიდა ნაწილი, ანუ ხიდის რკინის კონსტრუქცია, რაზეც თვითონ სავალი ნაწილია და ბოლო ეტაპია სავალი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ივნისის ბოლომდე გვაქვს ვადები. ეს ვადები გადაავადეთ თუ თავიდანვე ეს იყო ხელშეკრულებაში გაწერილი? რა, ნუ ვადები ჩვენ გადაავადეთ, იმიტომ რომ მოიხსენებათ, რომ ზამთარი ცოტა ისეთი ქონდა თოვლიანი და სამჯერ გათოვდა და ეს ითვალისწინებდა, რომ გზარო არ ჩაგვეკეტა ეს მაგისტრალი, ჩვენ რაღაც ვადები მოვითხოვეთ, რაც ჩვენ დავთანხმდა დეპარტამენტმა.